ახლა დაფუძნებული მოძრაობა ეროვნულები ქუთაისში პარლამენტის ადმინისტრაციული შენობის ჭერის ჩამონგრევის გამო პრეზიდენტის გადაყენებას ითხოვენ. მომავალ კვირას მოძრაობის წევრები იმპიჩმენტის პროცედურის დაწყების მოთხოვნით პარლამენტის წევრებს განცხადებით მიმართავენ. ეროვნულების მტკიცებით მომხდარზე პასუხისმგებლობა პრეზიდენტ სააკაშვილს უნდა დაიტისროს, რადგან პარლამენტის შენობის დაჩქარებული წესით აშენება უშუალოდ ქვეყნის პირველი პირის მოთხოვნა იყო. დღესვე კინოსახლში გამართულ კონფერენციაზე მოძრაობა ეროვნულებმა თბილისისა და აფხაზეთის რეგიონული ორგანიზაციები დააფუძნეს. მე როდესაც პირობაზე გამოვიწინებით უფრო გახარებული ვარ, ვინაიდან აქ ამ დარბაზში და ჩაცრავაძის ზვიად გამსახურდიას მერაბ არანაირ ხარაჩოვარ ჩამონგრეულა პირიქი ჩამოინგრა კედელი. ამაში ჩვენ ვადანაშაულებთ პრეზიდენტს და ამის დასაბუთებულ დოკუმენტს ჩვენი იურისტები ამზადებენ ჩემი მეთაურობით. ორშაბათს წარუდგენთ საქართველოს პარლამენტს, დილით შევიდათ ოფიციალურად, რითაც კიდევ ერთხელ ვაძლევთ და საბოლოო შანს საქართველოს პარლამენტარებს დაიწყოთ იმპიჩმენტი საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ, ანუ პროცედურები მისი გადაყენების შესახებ, ვინაიდან ამ კონკრეტულ შემთხვევაში სააკაშვილს ჩადენილი აქვს სისხლის სამართლის დანაშაული.